გაუგებრობა თუ გარიგების შედეგი პარლამენტში ჩატარებულმა დღევანდელმა კენჭისყრამ ოპოზიციაში შიდა დაპირისპირება გამოიწვია. საბჭოს წევრობის სამი კანდიდატის მხარდამჭერ ხუთ ოპოზიციონერ დეპუტატს დანარჩენი ოპოზიცია ქართულ ოცნებასთან მანდატებით ვაჭრობაში და იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეთა ეგრეთ წოდებული კლანის გაძლიერებაში ადანაშაულებს. იუსტიციის საბჭოში არამოსამართლე წევრების ხუთი ვაკანტური ადგილის შევსებას ქვეყანას ევროკომისიის ერთ-ერთი პუნქტი ცავალდებულებს. ამიტომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღების კონტექსტში ხელისუფლება ხუთ ოპოზიციონერ დეპუტატს მადლობას უხდის, დანარჩენ ოპოზიციას კი ევროპული პერსპექტივის მიზანმიმართულ საბოტაჟში სდებს ბრალს. ფაქტია, რომ სახალხო დამცველის მსგავსად პოლიტიკური კონსენსუსის მიღწევა ვერც ამჯერად მოხერხდა. ოპოზიცია დეკემბერში გასაუბრების შედეგად შერჩეული იუსტიციის საბჭოს წევრობის 30 კანდიდატიდან მხოლოდ იმ ხუთ კანდიდატურას უჭერს მხარს, რომლებიც არასამთავრობო ორგანიზაციებმა წარადგინეს. დღეს არჩეულ სამ ახალ წევრ შორის კი ამ ხუთი კანდიდატურიდან არც ერთი არ არის. Tristan Benașvili, Gheorghe Gzobava da Zurab Guraspașvili, parlamentma iustiției umagles sabčoși, huti vakanturi adgilidan sami aramosamartle tsevri airchia. Sa parlamento umravlesoba magali kvorumis uzrunvelqopa, frakcia Ertiani Naționaluri Mozdraobis huti tsevri sašvalebit shezlo. Iustiției umaglesi sabčos aramosamartle tsevrebs mkhari Nika Machutadzem, Bachuki Kardavam, Nato Chheidzem, Rostom Chheidzem da Dilar Khabulianma dauchires, rats qvelaze did ოპოზიციურ ფრაქციაში ხმაურის და მწვავე დაპირისპირების საფუძველი გახდა. ნაციონალური მოძრაობის დეპუტატების ნაწილმა ფრაქციიდან მათი გარიცხვა კენჭისყრის შემდეგ მოითხოვეს. Ეს არის თანამშრომლობა ქართულ ოცნებასთან, საუბარია დიახ ნიკა მაჭუტაძეზე, საუბარია ბაჩუკი ქარდავაზე, ნატო ჩხეიძეზე, როსტომ ჩხეიძეზე და რამდენადაც ვიცი კიდევ ერთ ადამიანზე. Მე პირადად ვერ ვხედავ შესაძლებლობას იმის, რომ თანამშრომლობა გაგრძელდეს, იმიტომ რომ ის საკითხი, რაზეც ამ ადამიანებმა დააფიქსირეს საკუთარი თანხმობა და ხმა მისცეს კლანის წევრებს, არის ფუნდამენტური საკითხი. Parlamentma iustiției umaglesi sabjo srulat dakomplekteba dges ver moaxerxa imis miuxedavad rom deputatebma kenchi 29-ve kandidats uqares opozitsiis protestis gamo sheperxda kenchisqris protsesits 10 kandidatis kenchisqris dros opozitsiis natsilma sxdomata darbazi datoba opozitsiis demarshi martveli gundis mkhridan sxdomaze evrokavshiris 12 rekomendatsiis sabotajat shepasta saparlamento umravlesobam da opozitsiam iustiției umaglesi sabjos ara მოსამართლე წევრების არჩევის საკითხზე საკუთარი პოზიციები ჯერ კიდევ კენჭისყრამდე დააფიქსირეს. ოპოზიცია კომპრომისისთვის მზაობას აცხადებდა და ქართულ ოცნებასთან დამატებით კონსულტაციებს ხუთ ვაკანტურ პოზიციაზე ხუთ კანდიდატზე ითხოვდა, რასაც მართველი გუნდი არ დათანხმდა. ქართული ოცნების შეფასებით ოპოზიცია კონსულტაციების იმიტაციას ქმნის, რადგან მათი რეალური მიზანია საქართველომ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი არ მიიღოს. ჩვენ მზად ვართ შესაფედრად, ჩვენს მიერ გამოვლენილი ხუთი საუკეთესო კანდიდატით, მზად ვართ მოვისმინოთ უმრავლესობის ასევე ხუთი საუკეთესო კანდიდატი და აი ამ სიებით გადავდგათ ნაბიჯები კომპრომისისკენ. თქვენი თვითმიზანია არ შესრულდეს 12 პუნქტი, დაბრკოლებები შეიქმნა სამიმართველებით, არ მიენიჭოს ქვეყანას კანდიდატის სტატუსი და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, თუ რატომ არ უჭერთ მხარს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატებსაც. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, კონსულტაციების იმიტაციით თქვენ ვერ გადაფარავთ რეალურ განზრახვას. ეს არის ევროპული რეკომენდაციის საბოტაჟი. Bunebrivia, ის შედეგები რაც უკვე დადგა მიღებულია და არის უკვე დიდი ნაბიჯი გადადგმული რომ კიდევ ერთი ევროპული რეკომენდაცია შევასრულოთ და ვინ აკეთებს საპირისპირო საქმეს, ვინ დადის ევროპული რეკომენდაციების და ევროპული გზის საწინააღმდეგოდ, აქ უკვე ყველაფერი ნათელი გახდა. გამოჩნდა პირდაპირ ეთერში, როგორ ხდება ჩაშლა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესისა. პირდაპირ სახელებით, გვარებით, სახეებით დავინახთ ადამიანები, რომლებმაც აქ საბოტაჟი შეეცადნენ, რომ მოეწოს.
Opoziției națiunilor, vinți schdoma protestis nici n-a dat oba, is opoziționerii deputate pe vinți justiției sumaglesi sabjo samțeur smhari da ucira, cartul oțne bastan parul vaci robasada carige bășida adanașaula, opoziției smeure națiunilor, schdomata dar basada, fracția ertia naționalul mozrou bași, ganvitare bulimovlenebi, basti bubușia dara, martueli gundigi, opoziției națiunilor sa liberaluri pașismis, metodebis camogene bași adanașaulups, cartul oțne bis liderebis azrit, Sxdomaze momxdarma paktma daadastura rom opozitsia gakhlechilia da sakartvelos evrointegratsiis protsess mizanmimartula daperxebs. Kartulma otsnebam ar moisurua politikuri konsensusi mat moisurues dakhurul karsmigma dalageba da garigeba ramdenime opozitsionertan da samtsukharot opozitsiis ramdenime tsarmomadgeneli gaiqida და დახურულ კარს მიღმა მალულად, ფარულად გაურიგდა ქართულ ოცნებას. მე შემიძლია დავდო თავი, რისი მოწმეც ვიყავი ჩემს რიგში, მოგეხსენებათ გვერდზე მოქალაქეები მიზის, მეორე მხრიდან ჩემი თანაგუნდელები, 6 ადამიანი მზივარ და არცერთს არ მიუცია ხმა. დანარჩენს რაც ეხება ხმის მიმცემი არის იმ ადამიანში, ვინც გამოვიდა პროტესტის ნიშნად. პოზიციის იმ ნაწილმა ისარგებლა, რომ განსხვავებით სახალხო დამცველის არჩევისგან ეს იყო ფარული და როგორც ჩანს, დაახლოებით 5 ოპოზიციონერმა დეპუტატმა ხელი დააჭირა ისეთ კანდიდატებს, რომელთაც წარმოდგენა არ ჰქონდათ დარწმუნებული ვარ. როგორც ჩანს, რაღაც გარიგება იყო, მერე თვითონაც შეერწყვათ და წამოხდნენ და გაიქცნენ დარბაზე, მოკლედ ბასტი ბუბუ და ტრიალდა. ეს რაღაცნაირად კიდევ იწვევს ოპოზიციის დისკრედიტაციას თავის კუთხით, თქვენ იცით ისედაც მრავალფეროვანია ოპოზიცია. Gvaria, da, esaris concretuat, ismagalit, arăvitar efemerul, ertobebi, ararsebops, hoela unde e ospasul că scăpeli, tauis parteaze, practiaze, politicul guse de tauis tauze. Nim deputate, ma opoziție, dar romul ați harit, dau ceres. Justiții s-au ce se vor psarce vas, este deputate, bi, are engari, gebuli, ara. Vin mesta, ne arămet ca indat de status. Ide vertical, s-a des, ce ma opoziționer, ma colegi mari, radicaluri opoziției, dar liberaluri pașismis, metode გამოყენება და მათ უხეშად ხელყვეს ის პრინციპი, რასაც ჰქვია თავისუფალი მანდატის პრინციპი. Ამ დროისთვის 15 წევრიანი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ორი არამოსამართლე წევრის ვაკანტური ადგილია დარჩენილი, რომლის შესავსებადაც პარლამენტში უახლოეს მომავალში კენჭისყრების მეორე რაუნდი გაიმართება რეგლამენტის მიხედვით მეორე ტურში. დღეს მიღებული ხმების მიხედვით საუკეთესო შედეგის მქონე 4 კანდიდატი გადავიდა. შესაბამისად დეპუტატებს ორი წევრის დასამტკიცებლად არჩევანის გაკეთება მეორე ტურში გადასულ 4 კანდიდატს შორის მოუწევს.